მიზნიც უწერია აი აქ უკან თამასაზე, რომ 100 მეტრაზე ვისვრიო დამიზნებითო. თვითონ ტყვია ვერ აგია და შორს მიფრინავს, ასე რომ არ იფიქრო და რაღაცა. აი აქ. აქ წველი აი გადმოიყვანთ. გაისროლა, ხო? თუ წითელი ჩანს, ესე იგი მცველზეა, არა უფრო სწორედ. გადავკეტე, აღარ ისროლა. წითელი თუ ჩანს, ესე იგი მცველიდან მოხსნილი, აი ესე. ესე მოხსნილი გაისროლა. ამის სროლის დროს ყურებს არ დავიცავ, იმიტომ რომ ძალიან პატარა ხმა აქვს. კორა ნახეთ. კორა ესეთია და წინ ნახვრეტი აქვს, აი ესე. ნახვრეტი აქვს, რომ შუქი ჩავიდეს და პირდაპირ ეს ჭღირი გამოაჩინოს. ამის ხარჯზე კორა იკითხება ძალიან კარგად.